ლენზი გვაქვს წრილად დაჭრილი, გვაქვს პიტნა წრილად დაჭრილი და გვაქვს მეორე წრილად დაჭრილი. ვუმატებ წითელ წიწაკას, ამასაც წრილად დაჭრილს და მე ვნაყავთ ამას ყველაფერს. სახლის ნადუღია, გათავსებთ აი ამ ბლენდერში და დავაბლენდეროთ მასა. მივიღეთ მაწონს. ეს დავბლენდერებული მასა გადავყოფ ცალკე. ვაკეთებთ გებჟარიას ადუღებულ წყალში. ყრით, თხლავთ ნაჭრილ ყველს. ხის კობზეთ უნდა დავამუშაოთ კარგად. დადნა ჩვენი ყველი, გებჟალიის ყველი და ახლა გადმოგვა ცალკე. წავუსვათ ახლა ამას პიტნის სუნელი, რომელიც ამზადებული გვაქვს, ცოტა მარილსაც გავაკეთებ. შიგნით ვდებ ნადუღს, რომ გამოვიდეს სხვანაირი გებჟალია. აი, ახლა ვახლებთ. ჩემო